კიდევ ერთხელ მოგესალმებით პეს მობაილის საზოგადოება. სანამ ამ ვიდეოს ყურებას დაიწყებ, დალაიქე ვიდეო, შენ კარგი ადამიანი ხარ. მოკლედ, ხვალ ბეის კარდ ტურნირი იწყება, ამიტომ უცებ მინდა ამ ვიდეოში ავხსნა თუ რა როგორ იქნება. მოდი, ვინც არ ვიცით, პირველ რიგში ვინც არ ვიცით და უმრავლესობამ ვიცით, გავარკვიოთ კარდების ტიპები PES Mobile-ში. ვიღაცა შეიძლება გვეყენოს პატჩი, თუ პატჩი, თუ პუჩი, თუ პატჩები და პუჩები. ან ვიღანასაც, რა ვიცი რა, სხვა ის გეყენოთ რა, რა ქვია, თემა, თუ ტემა, თუ რა. მოკლედ, მოდი, ბევრი რო არ მივედოთ, დავიწყოთ როგორ გვარჩევთ კარდებს. ეს არის icon მომენტი, ხო? თუ icon მომენტი. ჩამოვწევთ ცოტათი და აგე card type icon moment. Moment, ხო? ანუ იკონიკია, როგორც ჩვენ ვეძახით ჩვენს მამაპაპურ ენაზე. Rashford-ი ვინ არის? იკონიკი. ნამდვილია და. Mbappe, ვინ არის Mbappe? ჩამოვწევთ future card-ი. ნამდვილია. Maradona ვინ არის? Legend player-ი, ნამდვილად legend player-ია. ვამბასტენი ვინ არის? გავიმეოროთ. Icon moment-ი. Sancho არის future card-ი. Ronaldinho გაუჩეც იკონიკია. Fernando Torres-ი. ჩამოვწევთ და მივალთ. ანუ ხვალ რაშიც იმართება ტურნირი. Player details და base player. ანუ base card-ები, ანუ შავი card-ები, როგორც უწოდოთ ჩვენ. ანუ base player-ებში იმართება ხვალ ტურნირი. და მოდი უცე ჩვენთან ერთად ავაწყობთ ამ ტურნირისათვის გუნდს. Ну, видео რო ძალიან არ გაიწელოს და რა თქმა უნდა, ჩემი ვიდეოები თქვენ, რა ვიცი, ზოგი ვინც არ ლაიქებს, არ მოგწონთ, ამიტომ ძალიან რო ვინ ჰეითერებსაც რო არ გაიწელოს ვიდეო, უცებ დავაწყობ. მაგალითად, რომელი წყობა არავრიოთ? ეს წყობა იყოს. ხო, არეულდა რეულია. მოდი, აქ მივცეთ, რა მივცეთ. იყოს ეს რა და ჩვენ ჩამოვყოთ ასე. დავიწყოთ, აუწიოთ ზემოთ. აჰა. კილიანი დავაყენოთ გამოგვადგებას საქმეში. ხამდენი შავი თუ მყავს. ჰოლანდი, რა თქმა უნდა, სასტავშია. სანჩო სასტავშია. ნეიმარ სასტავშია. ეხა ნუ დამიწყეთ. დილარ ის მარც ცხნივრატო დააყენე ის მარჯინი. Ну, თქვენთვის ვაკეთებ უბრალოდ ვიდეოს, რომ იცოდეთ რა როგორ გააკეთოთ, თორე ფეხბურთელებს კი დავაყენებ კარგად. სასტავშია. ვიეირა არ იქნება სასტავში, რა თქმა უნდა. კიმიხი იქნება სამაგიეროდ. ლეგენდები და ასეთ ფეხბურთელები არა, მხოლოდ შავი დეის კარდები. ქარიმა უნდა ითამაშოს აუცილებლად. დამიკომენტარეთ, მე გამოვიდე ტურნირზე თუ არ გამოვიდე. ეს კაცი სასტავშია. ეს კაცი სასტავშია. მე ხა ცოტა ჩამოვიდეთ, თუ ყავს ნახევარ დაცვა. ტიმო ვერნერი იმდენს მაზავს, რომ მაგის სასტავში დაყენება ისეთი ამბავია. ეს სასტავშია. მილინკოვიც სავიჩა სასტავშია. ეს სასტავშია. ესეც დავაყენოთ, მოდი, უცებ რო გაკეთდეს ეს ვიდეო. აი ეს, ეს კაცი სასტავში ხო ძალიან მაგარია. და ეხა გვინდა ერთი მეკა. მოდი, შტეგენი დავაყენოთ, ბარსას ფანები უფრო ბევრი ხართ. მოკლედ, აი ასეთ გუნდს დააყენებთ. მოდა ვიდეო რო არ გამიპროტესტოთ, ამიტომ ცოტას ჩამოვწევ და აქ მგონი მყავს წესიერი LB, აი ესენი დავაყენოთ. ეს ხალხი აუცილებელი არის. მეცადეთ, ეს ხალხი არის აუცილებელი. ნახევარდაცვა არის ეს ხალხი. ანუ აი ამას დავაყენებ დაცვაში. ეს კაცი მგონი LB-ს კარგად თამაშობს, ხო? ხო, აი ამას LB-ში დავაყენებ და ამას დაცვაში. და ეხა გვინდა ჩვენ RB. თუ ყავს RB და საჩალიჩო არ გაგვიხდება იმედია. ხო, LB ეს დავაყენოთ. აკა. მერე რო აღარა ვაწყო, ვანდაიკიც აკა. ვანდაიკი შევცვალოთ ამ კაცში. ჩვენ გვინდა RB. Ну, RB არ მყოლია base card-ი და რა თქმა უნდა თქვენ ვისაც დამიკომენტარებ, იმას ავიყვან გუნდში.
ამ ყოლია ალექსანდრე არნოლდი. მოკლედ, პირველ რიგში უღრმესი მადლობა ყველას, ვიდეო დავალაიქოთ, არხი გამოვიწოროთ და ყველა ჩვენს მეგობარს გადაუზიროთ ეს ვიდეო, თუ ხვალ რა ტურნირი მართება და რა კარდები შეუნდა გამოვიყენოთ. აი, საბოლოოდ მივიღეთ აი ეს. წარმატებები ყველას და უღრმესი მადლობა.